გოგოებო და ბიჭებო. ესე მოგმართავთ, ხო უფრო კარგია გოგოებო და ბიჭებო. ან ბავშვებო. ბავშვებო, რატო იცით მეგობრებო? ბავშვებო. Არის ერთი კომპლიმენტი იმ ხალხისთვის, რომელი ხალხისთვისაც ქრისტეს სიტყვა არის მნიშვნელოვანი. Რადგან ქრისტე გვეუბნება დარჩით ბავშვები ვითო, იყავით ვითარცა ბავშვნიო. Როდესაც მეუბნებიან ხოლმე ბავშვებო, გადაღებებზე მქონდა ესეთი შემთხვევა, რომ ხალხი არა, რა ბავშვები კაცო, პროფესიონალები იქ დგანან, სტუდენტები ისინი ისინი და ბავშვებო, მე ვთქვი, მოდი ესე გავაკეთოთ ახლა და ეს ხალხი ესე მიყურებს, ვის მიმართავს ეს გოგო. ხო და მოგესალმებით. მშვიდობა. ხო და მე ვერ მივხვდი, რომ ვერ მივხვდნენ ისინი, ვის მიმართავდი, იმიტომ რომ ჩემთვის ნორმალური არის, როდესაც ადამიანებს ბავშვებით მიმართავ და ეს არის ჩემთვის ძალიან ბუნებრივი. ბუნებრივი ქრისტიანული და ასე შემდეგ. მე კი მივხვდნენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბავშვებო, თუ ასე მოგმართეთ, ეს არის ჩემგან კომპლიმენტი, იცოდეთ. ეხლა ნახე რა ხდება, წავიკითხე რაღაც საინტერესო ინფორმაცია. როგორც მოქალაქეები წერენ, ბაღებში მიიღეს ბრძანება ხატების კედლების გასაწმენდა და ეს ხატები გაუტანიათ გარეთ და მშობელმა გადასცა ფოტო კონსერვატორების მხარდამჭერ ქალბატონებს. ბავშვის მშობელს აღნიშნული ბაღიდან შვილიც გაუყვანია. Და ხატები ყუთში არის ჩაყრილი, აქ ნახავთ, ხედავთ თქვენ ფოტოზე და ეხლა სამი ადამიანი მიყურებს, ხო? თქვენი აზრით ეს რისი მიმანიშნებელია იმ მხრივ, რომ მოდი გავანებო თავი, ვინ დაავალა და რატო დაავალა, არამედ ერთი წუთი ნიკო ლაივს ჩემო ბაჭკო. არამედ თვითონ რისი ნიშანია, რატომ მოისურეს ხატებმა ბაღებიდან და სკოლებიდან გასვლა. თქვენ თუ იცით. აბა თუ მიხვდით. ანუ ეხლა მე ვერ გეტყვით, რომ ვიღაცა ხატებზე აღმატებულია და ვიღაცას შეუძლია ხატების ჩამოხსნა. ვერავინ ვერ ჩამოხსნიდა ხატებს, თუ თვითონ ხატმა არ მოისურვა წასვლა. ხვდებით? ხომ ხვდებით რაშია საქმე აქ? ხა ვიღაცა იტყვის გარეკილი გაქო. არა, მაგ გარეკილი, მეგობრებო, ეს არის ღვთიური კანონზომიერება, ეს არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი კანონზომიერება, როდესაც ხატი გააქვთ, ან როდესაც ხატი იკარგება, ან როდესაც ხატი იმალება, ხატი ვიღაცამ კი არ წაიღო და რაღაცამ კი არ წაიღო, არამედ თვითონ მოისურვა. ან დამწვარიყო, ან წასულიყო, ან დამალულიყო და ასე შემდეგ. ეს ასეა, მეგობრებო, და სხვანაირად ვერ იტყვით მაგას. და თქვენ თუ დააკვირდით, თუ ხატებმა რატომ მოინდომეს სკოლებიდან და ბაღებიდან გასვლა და ბავშვებით დაიწყეთ, ხო? ანუ ბავშვებს ეხება ეს ყველაფერი. თუ იცით. ის მენდედა რა. დედა, მოდი. გელოდებით გამეცით პასუხი რა. მოდი, ზონია. მოდი. მოვალე ხარ ვიდი. დედა. ეს არის ერთგვარი ნიშანი, მეგობრებო. ჩვენ ნიშანი გვაქვს. უკვე ღვთისგან მოცემული, რომ ხატები. ალო, ალო, ალო. იგი ხო ძალიან მოსრული. მიდი წადი და იგი. ალო, ალო. იგი დაიბანე და მოდი. ეს ჩემი ნახატია, სხვა თუ შორის. აბა რას დაინახავთ? ხატებმა, მეგობრებო, ხატებმაც კი ლაპარაკი დაიწყეს უკვე ჩვენს მიმართ. რატომ? გვამზადებენ რაღაცისთვის. ეს წვილად არ მომხდარა. ჩვენ თუ კანონი დაგვიწესეს, რომ ბაღებიდან და სკოლებიდან ხატები გადიან, ხო? ხატები თუ გადიან ბაღებიდან და სკოლებიდან, ესე იგი რაღაცა ეხებათ ბავშვებს, უნდა გავფრთხილდეთ რა, ბავშვებთან უნდა ვიყოთ რაღაცა ინფორმაციას გვაწვდის სამყარო.
რა ეხებათ ბავშვებს, რა ეხებათ ბავშვებს. ან სასწავლო პროგრამებია ძალიან დამახინჯებული და ბაღებშიც და სკოლებშიც ყურადღება უნდა მივაქციოთ, იმიტომ რომ ხატები იქ აღარ დარჩნენ, ანუ ვეღარ გაძლეს უბრალოდ. Და გადიან. Ან სხვა რამესთან გვაქვს საკითხი, მეგობრებო. Არ ვიცი პედოფილიასთან, არ ვიცი ძალიან არასწორ წესებთან, აღმზრდელობის წესებთან, არ ვიცი რასთან, მაგრამ რაღაცასთან გვაქვს საკითხი, მეგობრებო, ძალიან ყურადღებით იყავით ბავშვებთან. Არ ვიცი, შესაძლებელია მე იმასაც კი დავუშვებ, რომ ეს ადამიანები ბაღებშიც და სკოლებშიც ძალიან ცუდ საჭმენს აჭმევენ. Საკვებს აჭმევენ, ან საკვების სახით რაღაც საწამლავს აჭმევენ. Ეხლა ხო ესეთი წესია, რომ ბაღებში ვერ გაიგებ, რა საჭმევენ. Ანუ ზოგი გაფუჭებულ საჭმელს აჭმევს, ზოგი მაია გწერს, აქედან იწყება ურწმუნოების ჩანერგვა. Არა, მაია, ვერ დაგეთანხმები. ურწმუნოების ჩანერგვაზე არ არის აქ საკითხი. Ეხლა შემომიერთდი, ეტყობა შენ. Მე ვთქვი, რომ თუ ხატებმა ისურვეს გასვლა საიდანღაც, ეს ვიღაცამ და რაღაცამ ად გააკეთა და ვერავინ ვერ აიღებდა ხელს ხატებზე მართლმადიდებლურ ქვეყანაში, თუ თავად ხატებმა არ ისურვეს წასვლა. Მე გეტყვით, რომ ხატებმა ვეღარ გაუძლეს იმ სიტუაციებს, რაც ხდება ბაღებში და სკოლებში. მე ეს გავიგე აქედან. ვიღაცამ და რაღაცამ ხატზე ძლიერი ვერავინ ვერ იქნება, ღმერთზე ძლიერი ვერავინ ვერ არის და მართლმადიდებლურ ქვეყანაში, სადაც წმინდა მამა ყავს იქ პატრიარქად, აი ეს ბჭყალებში, ხო? ვერავინ ხელს ვერ აწევდა ხატზე. ორი ვარიანტია. ან მიღრძოებული სატანის მსახური მამა ყავს ჩვენ თავში და იმიტომაც გააქვს ხატები და იმიტომაც მოიპოვეს ეს ძალაუფლება, ან თვითონ ხატები ვეღარ უძლებენ იმ სიტუაციას, სადაც არიან. ამიტომ, მეგობრებო, სიფრთხილეა საჭირო, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირი მესიჯი ჩვენს მიმართ, რომ აქ რაღაცა დიდთან გვაქვს საქმე. გაფრთხილდით. ეხლა მე ვინ დამჯერებს ამ ინარ ეგ არ მაინტერესებს, მე ვთქვი ჩემი სათქმელი. და თუ თქვენ მიიღებთ ყურად და თუ თქვენ გაიაზრებთ ის, რაც ვთქვი მე, თქვენი ბავშვები გადარჩებიან. თუ ვერ მიიღებთ ყურად და ვერ გაიაზრებთ, რა ვთქვი, ღმერთი გაგაგებინებთ. დარწმუნებული ვარ ამაში. მაგრამ ღმერთი როგორ გაგაგებინებთ, იცით? უკვე რო ურემი გადატრიალდება მაშინ. ო, მაია, ეგ არის. მე ბავშვები ბაღში არ დამყავს. რატომ, იცით? მთელი სისტემა ბოროტების ხელშია. ფულით ყველაფერს ისყიდიან, იცოდეთ რა. თვით დირექტორებსაც და თვით მასწავლებლებსაც და არ იცით თქვენ ბავშვებს იქ რას უშვებიან. მე რო ბავშვი ბაღში მივიყვანე, ორი დღე ღამე ისე ტიროდა, გაეღვიძებოდა ხოლმე, დაიწყებდა ტირილს პანიკურად. არ ვიცი, რაღაცა ხდებოდა იქ რა, გამოვიყვანე. იმის მერე აღარ უტირია პანიკურად. რაღაცა ხდება ბაღებში რა და სკოლებში სისტემა არის ძალიან ცუდი. სისტემა პირდაპირ ბავშვებს აჩლუნებს. და ბაღებში კიდე ხო გეუბნებით, არ ვიცი რა ხდება. მე კერძო ბაღში დამყავდა, იქ სამივე ერთად დამყავდა და სამი უკვე ძლიერები არიან, ერთად რო არიან სამივე ერთად, მაგრამ აი აქ სადაც მარტო მივიყვანე სახელმწიფო ბაღში, არ ვიცი რა ხდებოდა. აქ იყო კატასტროფა, რაღაცა ხდებოდა. ზოგიერთ ბავშვს ენა დაება აქ. დააკვირდით, ბავშვი თუ ბაღში მიიყვანეთ და რაღაცა შეცვლილი დაქვს და აგრესიული, გაღიზიანებული ტირის და ვერ გამოთქვას, ეს იმის ბრალი კი არ არის, რომ ბავშვმა ახალი სიტუაცია გაიცნო, არამედ იქ რაღაცა ხდება, მეგობრებო. ვინ შემომიერთდით ეხლა, ეს საკითხი არის იმაზე, რომ ბავშვები
ხატები გადიან ეკლესიებიდან და აი აქ ეკლესიებიდან გადიან ხატები ვეღარ უძლებენ იმ სიტუაციებს. აი ამ პოსტში არის ის რომ ვიცი ეს არასწორი ფოტო ავიღე. Რომ ხატები უკვე გაიტანეს, გაიყვანეს, გააბრძანეს, ეკლესიებიდან კი არა დაიწამოთ და ნახე, ენა მიყივ, ალბათ ეკლესიებიდანაც გაიტანენ ხატებს. აი ეს. ეს არის ის ამბავი, რაზეც დღეს ვსაუბრობ, რომ როგორც მოქალაქეები წერენ ბაღებში, მიიღეს ბრძანება ხატების კუთხეების გასაწმენდად და ეს ხატები გაუტანიათ გარეთ და ასე შემდეგ. დაიწყო ცვლილებები? დაიწყო ცვლილებები. ყველაფერი ახლიდანაა მოსამართი. სკოლა, ეშმაკის ფუღურუა, დისციპლინას კი არა მონობას ასწავლიან, დიახ ასწავლიან მონობას, ვეთანხმები. გამონაკლისი მასწავლებლების გარდა. გამონაკლისი მასწავლებლებიც აღარ არსებობენ, იმიტომ რომ მათაც ზეწოლას უკეთებენ. ზეწოლას უკეთებენ. ჩემი მეუღლე ხლა მასწავლებელია სკოლაში და იქ საშინელებები ხდება. მასწავლებლები დაზომბირებულები ყავთ, ხალხო. ეხლა ახალია ჩემი მეუღლე მაქსფეროში და რასაც ეცნობა, რასაც მიყვება, ეს არის კატასტროფა, რომ აბსოლუტურად ყველა მასწავლებელი საუბრობს, რომ ეს სისტემა მოძველდა და ამ სისტემას ვეღარ აუდიან, ანუ ფიზიკურად ვეღარ, სულიერად ვეღარ უძლებენ მასწავლებლები, ვინც უძლებს, იმიტომ რომ ფულის გამო რომ შემოსავალი ქონდეს და მთელი სისტემა აყროლებულია. და თან ვერც ვერაფერს ვერ აკეთებენ, ხვდები? ვერა, იმიტომ რომ ვინ გააპროტესტებს? ანუ რომელი მასწავლებლები დადგებიან ერთად, ერთმა რო ამოიღოს ხმა, ჩაქოლავენ იმას. და არც ერთი არ დაუდგება მხარში, იმიტომ რომ ყველას პურის ფული სჭირდება. ანუ გაყიდული არა სული უკვე რა. რომ არის ნათქვამი დაგიდებენ პურსა და ფულსო, ხო, არჩევანის წინაშეო, ეს უკვე ეს დრო მოსულია. მართლა ისე კი არ მოხდება, როგორც დაღეჭილი ეგრე კი არ დაგიდებენ წინ, რომ მიხვდე, რომ ეს დრო არის უკვე. ის უნდა ამოიცნოთ, ხო და უკვე ამოვიცნეთ ჩვენ. უი, რა საყვარელია ჩვენ. მაგრამ რატომ მოწყვიტე დედიკო, ცოდო ამე, იქ აღარ იქნება თავის დედიკო. გაიზარდება. ეს ხომ აღარ გაიზრდება, ეს დაჭკნება ეხლა. ასე რომ რა ვიცი რა, კარგად გამოფხიზლდით მეგობრებო, ხატებმა დაიწყეს უკვე ლაპარაკი. საუბრობენ, უკვე გვესაუბრებიან ჩვენ, ეს ამას მე საუბარს ვუწოდებ და ეს სამყაროს ენა არის, რო იცოდეთ. თქვენ გონი სათქველი ვთქვი და წავალე ხოლმე და თქვენ თუ კითხვები გაქვთ, კითხეთ. უმრავლესობამ თავისუფლება მონობაში გაცვალა, ხო და არც თავისუფლება აქვს და არც პური შემრჩებათ, ასე იცის მონოტონ. კი, ეგრეა. იოანე, მე აქ რაღაცას ვსაუბრობ დედიკო და შენ აქ ხმაურობ. გაფრთხილეთ ბავშვებზე ბაღებში, აუცილებლად დააკვირდით ბავშვი, შეეკითხეთ ბავშვს, შეიძლება ენა დაებას და თქვენ გეგონოთ ნორმალური. არ არის ეს ნორმალური, როცა ბავშვი ბაღიდან ენა დაბმული მოდის, ან ტირის ღამით იღვიძებს და პანიკურად ის, ან სუსხვანაირად შეიცვლება ბავშვი. ეგ იმას ანიშნავს, რომ ბაღში მიყვანის გამოა და ახალი სფეროს ნახვის გამო. არა, ეს არის დაჭი. კიდევ ვიმეორებ რა, ეს არის იმის გამო, რომ ბავშვმა რაღაცა დიდი სტრესი მიიღო. იქ ისეთი დიდი სტრესი მიიღო, რომ გირჩევნიათ სახლში დატოვოთ ბავშვი, ვიდრე ბაღებში წაიყვანოთ ალბათ რა.